დილა გათენდა 11. ჯერ იმ ბიჭებთან დალაპარაკებული არა ვარ იქ ვინც არიან იქოა. გაიღო კარები და 4 კაცი, 4 არ ვიცი იქ ციხის უსაფრთხოება იყო, სპეცსამსახური იყო, შავ ფორმებში ჩაცმული ჩექმები, ქამარი, ესე აკეცილი მასკები ჰქონდათ, როცა უნდა და ჩამოიწევდნენ ხოლმე. შემოვიდნენ და ეს მეგუთნიშვილი რომელიაო და მე რატომღაც ჩავთვალე რომ რა ვიცი ახლა მე სულ გასვლაზე ოცნებობდი ალბათ 16 დღე უკვე რაღაცა მეგონა თურმე წირა ჯოჯოხეთი მელოდა და მე მეგონა რომ მიშვებენ მეთქი რა და მე ვარ მეუთხარი და შენ ბიჭო გვერდზე კამერაზე რა გადაძახილი გქონდაო. რასაო მეუთხარი კაცო ამათაც არ ვიცნობ წუხელა მოველი 12 საათს და გვერდზე კამერაზე მე ვისთვის რა უნდა დამეძახა. და მე მქონდა გვერდზე კამერაზე გადაძახილი და ჩაიცვი, ჩამოდი, ჩამიყვანეს ფუქსებში და დაიწყო იქ ჩემი წამება. ამათ მითხრეს თვითონ აქ კუთხში შემდგომ მე როცა გამოველი ციხიდან რომ იმ ფაშისტებში რომ მოხვდიო, ჩვენ ვაკონტროლებდით ყველაფერს იქო რა. იქ რო აგიყვანეს მაღლაო. ორ კვირაზე მეტი ისევ კარანტინში ვიყავი ფუქსებში ერთი 3 დღე. აქ იმდენი ხალხი მოყვა უკვე ამ გდანის ციხის ისტორიებს რომ დაბმულიც ვიყავი ესე ფუქსებში. პატივი იყო ის რომ თუფლო დაბლასუ ბეტონია მეტრანახევარი ოთახი მეტრანახევარი და წინ ღია კარებია რკინის. იქ ფლოსტებზე დაგვსვავდნენ, ხელებს უკან გაგაშვერდნენ და ბორკილებით გაბავდნენ. ისიც მეფარა შლემი თუ კასკა რა ვიცი რაც აქვია შლემი. მერე მე იქ ახლა ვეღარც ნერვებს ვიჭერდი რომ რა გინდა ჩემგან ყვიროდი რაღაცებს. შლემი გეფარათ ცემის დროს რო არ გეყვირათ. არა, ცემის დროს არა, მე რომ თვით დაზიანება არ მიმიყენებინა რომ კედლისთვის ანუ რაღაც. ეს მოხდა ერთი სამი. ჰქონდათ მიდრეკილება თვით დაზიანებისკენ. მიდრეკილება რომ ვეღარ უძლებდი ფიზიკურად. ერთხელ ცემაში ისე მცემეს რომ გონი დავკარგე. შემოვიდა ექიმი რა, როგორც მერე მეუნებიან და ეს შარვლისტოტები ამიწია დაბლა კუნთებზე ნემსები მიკეთა რომ რა ვიცი, მკვდარი ვეგონე თუ სიმულიანტობდი, ზუსტად არ ვიცი, მთელი ფეხები გაშავებული მქონდა, გალურჯებული. ამას იმიტომ ვყვები, რომ გამორიცხული იყო იქ ვინმე ნორმალური გადაგყროდა და შეხვედროდა. იქ ტუალეტში რომ მოგინდებოდა ადამიანს გასვლა, უნდა დაგეძახა რომ ბატონო ოფიცერო, თუ შეიძლება და იქიდან მოდიოდა გინების კორიანტელი, შენი ეგრე მანდისაქენი შენი და შენი ოჯახი, აი, კაროჩე, იქ უნდა ყოფილიყავი ჩუმად სადმე კუთხეში მიმჯდა რომ ყურადღება არ მიგექცია, მაგრამ დილით რო დაუძახებდი რომ თუ შეიძლება ტუალეტში გამიყვანეო და შუადღის მე რო გაგიყვანდა, ხო რაღაცა ვეღარ იყო ხალხი უკვე სრულ ჭკვაზე სრული ამ დროს მნიშვნელობით. რამოდენიმე ხნის მერე 8 კამერა მაქვს გამოცვლილი. ბოლო კამერის გარდა ყოველთვის შევყავდი იმ კამერაში, სადაც მე სიტუაციებს მიძაბავდნენ. მაგრამ რაღაცნაირად ვიჭერდი თავს ყველანაირად რომ არა ვყოლოდი არავის რა.